საქართველოს მუდამ უხდებოდა თავდაცვა სხვადასხვა მხრიდან მოძალებული მტრისგან. ეს გარემოება ქვეყნის ხელისუფლებს იძულებულს ხდიდა, გამუდმებით ეზრუნათ საკუთარი ტერიტორიის თავდაცვაზე. შეუპოვარი ბრძოლებით, ნგრევითა და შენებით აღსავსე მრავალსაუკუნოვანი ისტორია აქვს ხერთვისის ციხეს. და კვლავაც ვით საიმედო გუშაგი იგი ამაყად დახურებს არე-მარეს. ხერთვისის ციხეს მტკვრის მარცხენა მხარეს მაღალ მთაზე დიდი ტერიტორია ეკავა. იგი დარაჯობდა სამხრეთიდან მომავალ მთავარგზას ხეობის ვიწრო გასასვლელში. მტკვრისა და ფარავნის შესართავთან ციცაბო კლდეზე დღესაც ამაყად დგას მრავალი ბრძოლის მაუწყებელი ციხის ნანგრევი. სწორედ ხერთვისის ციხეში 1624 წელს აქ მყოფ ყიზილბაშებს მუსრი გაავლო გიორგი სააკაძემ. 1771 წელს კი ეს ციხე ოსმალებს წაართვა ერეკლე მეორემ. ხერთვისის შუა საუკუნეების ციხესიმაგრეა სამცხისა და ჯავახეთის საზღვარზე. ის სტრატეგიულად მნიშვნელოვან ადგილზე, მდინარეების ფარავნისა და მტკვრის შესართავთან მაღალ კლდოვან მთაზე არის აღმართული. ხერთვისის ციხე წყაროებში იხსენიება მე-11 საუკუნიდან. ციხეს ატყვია მრავალჯერ ქართული, რუსული და ოსმალური გადაკეთების კვალი. ხერთვისის ციხე გამოირჩევა დიდი ფართობით და სათავსოების სიმრავლით. აქვს მიუდგომელი ციტადელი, კარის ეკლესია. ეს ციხე წყლით მარაგდებოდა ჩრდილო-დასავლეთიდან გაყვანილი გვირაბის საშუალებით. ხერთვისი ორი მდინარის შესართავთან მდებარეობს. ციხის სახელწოდებაც, რომელიც უძველესი დროიდან მომდინარეობს, ამის აღმნიშვნელია. ლეონტი მროველის ცნობით, რომელიც ზეპირ ტრადიციას უნდა ემყარებოდეს, ალექსანდრე მაკედონელს ძველი წელთაღრიცხვის მე-4 საუკუნის 20-იან წლებში აღმოსავლეთის ლაშქრობის დროს საქართველოს სხვა ციხე-ქალაქებთან ერთად ხერთვისიც უნახავს. ალექსანდრე მაკედონელის საქართველოში ლაშქრობის ვერსიას ისტორიული მეცნიერება არ იზიარებს. ხერთვისი მნიშვნელოვან მაგისტრალზე მდებარეობდა. ექვემდებარებოდა ფარავნისა და მტკვრის მიმდებარე რეგიონის დასახლებული პუნქტები. მე-16 საუკუნეში ხერთვისის ფეოდალური მფლობელები მონაცვლეობით იყვნენ ქამქამის ზენი, ხერთვისარნი, ამატაკიანნი და შალიკაშვილები. 1822 წელს ხერთვისის ციხის ერთ-ერთ კედელზე შვეიცარიელმა მოგზაურმა და გეოგრაფმა მომპერემ აღმოაჩინა საკმაოდ ვრცელი ასომთავრული წარწერა, რომლის მიხედვითაც ციხის ერთ-ერთი კოშკი და გალავანი 1354-56 წლებს შორის არსებულ პერიოდში აღუდგენიათ. დღესდღეობით სამწუხაროდ ეს ქვა აღარ არის შემორჩენილი, არის დაკარგული, თუმცა მანამდე ეს წერა წაუკითხავს მარი ბროსეს და სათანადო ჩასწორების შემდეგ 1909 წელს გამოუქვეყნებია 16 თაყაიშვილს. სამხრეთ საქართველოში ოსმალთა ბატონობის პერიოდში 1578 წელს არფაქსა დიოთამისცემ ჯავახეთის სხვა ციხესიმაგრეებთან ერთად ოსმალებს ჩააბარა ხერთვისის ციხეც. 1578-1829 წლებში ხერთვისის ციხე ოსმალური გარნიზონის სამყოფელი და ადმინისტრაციული ცენტრია, რომელიც 1771 წლის ოქტომბერში მეფე ერეკლე მეორემ დროებით დაიბრუნა. რუსეთ-ოსმალეთის ომის დროს 1828 წლის 22 სექტემბერს რუსეთის ჯარებმა ციხე გაათავისუფლეს. ციხის გეგმა კლდოვანი კონცხის მოხაზულობას მისდევს და ბუნებრივადაა მორგებული რელიეფს. იგი ნაშენებია ნატეხი ქვით. ხერთვისის ციხე თავს დაყურებს და აკონტროლებს ორ მნიშვნელოვან ხეობას. თავისი სტრატეგიული ადგილმდებარეობის წყალობით მის მფლობელ ფეოდალებს აიძულებდა მუდმივად განახლება მშენებლობა ეწარმოებინათ. ამიტომ ძნელია დღევანდელი ხერთვისი ერთ რომელიმე ეპოქას მივაკუთვნოთ. მისი აგების თავდაპირველი თარიღი უცნობია. ციხე მრავალი სამშენებლო ფენისგან შედგება, დაწყებული ადრეული ხანიდან მე-19 საუკუნის ჩათვლით. ციხის ძირითადი ნაწილი ციტადელს უკავია. სამხრეთიდან მტკვრის ხეობის მხარეს გალავნის მეორე ზღუდეც იყო აგებული. დღეს ამ ზღუდის ნაწილი აღდგენილია.
ციტადელი წაგრძელებული კლდის ბუნებრივ გეგმას იმეორებს და მასში რამდენიმე მძლავრი კოშკია ჩაშენებული. ციტადელი მთის ვიწრო კლდოვან ქიმზეა აღმართული, ჩრდილო-აღმოსავლეთიდან მიუდგომელია. წყლით მარაგდებოდა ჩრდილო-დასავლეთით გაყვანილი გვირაბის საშუალებით. ხერთვისის ციხე საუკუნეთა მანძილზე დიდ როლს ასრულებდა ქვეყნის ისტორიულ ცხოვრებაში. ხერთვისის ციხის დასავლეთ ნაწილში მცირე მოედანზე ძველი ეკლესიის ადგილზე გათლილი ტუფის კვადრებით დარბაზული ეკლესია სამლოცველოა აგებული, რომელსაც ერთადერთი შესასვლელი დასავლეთიდან აქვს. საკურთხევლის მოხაზულობა დადაბლებული წრის ნახევარია. აბსიდის ქვედა ნაწილი და საკურთხევლის იატაკი, რომელიც ერთი საფეხურით არის ამაღლებული, კლდეშია ამოკვეთილი. ფასადები სადაა, ყოველგვარი დეკორისა და მორთულობის გარეშე და გარედან კარგად გათლილი ქვის კვადრებით არის ამოყვანილი. აღმოსავლეთის ფასადი კლდეზეა აღმართული და მისი ქვედა ნაწილი კლდეს უკავია, სადაც ძველი ეკლესიის წყობის ფრაგმენტია შემორჩენილი. ხერთვისის ციხე 2007 წლის 24 ოქტომბრიდან ვარძიის სამონასტრო კომპლექსთან ერთად იუნესკოს მსოფლიო მემკვიდრეობის საცდელ სიაშია შეტანილი.